მოგვწონს ნაყინი? კი, მაგრამ გამეყინა ტუჩების კბილებს და ენაც. ენაც გაგეყინა? მე რო იგი მეთქვა მამა ეხლა ნაყინი უკიდო. თუმცა სხვა დედა შენი გადამაგდებდა იქ ხრამში. კიდე გაი თვითონ მოიფიქრა. რატო გადაგაგდებდი ხრამში? უი გუშინ ბავშვს ახველებდა და ერთი ამბავი მაგრამ ატეხე იქ სახლში და ვაჯერ გამაგზავნი აფთიაქში. დღეს ვეღარ ვთქვი ეხლა ნაყინი ვაჯამობ. შენ როცა ამბობ, ეხლა არაფერი მოუვარ. მე რომ მეყიდა, მაგ შემთხვევაში მოუვიდო. მონსტრი ნუ გამოგყავარ. არ ვიცი, ვერ ჩავწდი მე ამ თქვენ ქალების ლოგიკას რა. რა იყო? ცივია ხო? და თუ აღარ გინდა გაუშვი. უნდა იყოს. მიდი. შეგიძლია თამამად დაახველო, მაგრამ დედა შენის იდეა იყო და მე არაფერს არ მეკრებ. ძალით არა. ძალით.